მოგესალმებით, ეთერში ამ თავარი 6 საათზე ახალ ამბებს ნათია ქოქოსაძე გაგაცნობთ. საქართველოს ხელისუფლება ოკუპანტების კრიტიკას ისე ვერ ბედავს. მართველი პარტიის თავმჯდომარეს ისრები იმ აქტივისტებზე გადააქვს, რომლებიც საოკუპაციო ხასთან პატრულირებენ და არსებული ვითარების შესახებ ინფორმაციას კონკრეტულ მტკიცებულებებთან ერთად ავრცელებენ. ამჯერად ირაკლი კობახიძის თავდასხმის სამიზნე დავით კაცარავა აღმოჩნდა, რომელსაც ოცნების თავმჯდომარე პროვოკაციების მოწყობაში ადანაშაულებს. Უფრო კონკრეტულად, რას ამბობს ირაკლი კობახიძე და როგორ პასუხობს მას სამოქალაქო აქტივისტები? გიორგი ახალკაცი გვიერთდება თემის დეტალებით პირდაპირ ეთერში. Მოვუწოდებ კაცარავას და სხვა ნაციონალებს თავი შეიკავონ პროვოკაციებისაგან. ასე ეხმაურება მართველი პარტიის თავმჯდომარე შიდა ქართლის შუაგულში მიმდინარე ბორდერიზაციას. ირაკლი კობახიძე პასუხისგებლობას აკისრებს ანტისაოკუპაციო მოძრაობას და ოპოზიციის წარმომადგენლებს. მართველი პარტიის თავმჯდომარე დღეს კიდე უფრო შორს წავიდა და მან ფაქტობრივად პასუხისგებლობა თამაზ გინტურის მკვლობაზე სწორედ დათო კაცარავას და ოპოზიციის წარმომადგენლებს დააკისრა. ირაკლი კობახიძე ისკმით სწორედ სამოქალაქო აქტივისტები აწყობენ პროვოკაციებს საოკუპაციო ხასთან და ამის შედეგი არის, რომ რუსმა ოკუპანტებმა საქართველოს მოქალაქე მოკლეს. კაცარავას და სხვა ნაციონალებს მოუწოდებ, რომ მაქსიმუმად თავი შეიკავონ პროვოკაციებისგან. თქვენ გახსოვთ, იყო ერთი, მეორე, მესამე, მეოთხე პროვოკაცია და კაცი მოგვიკლეს, ადამიანი, ვაჟკაცი, კაცი, ინდური ნაციონალებმა შემოხაზეს სწორედ ის ეგრეთ წოდებული საზღვრები, რომლების შემდეგ მათულ ხალხთებით დაიმტკიცა, განიმტკიცა რუსეთის ფედერაცია. არ შეიძლება ამ ადამიანებთან საუბარი რაღაც სხვანაირად, ხო? ესენი არიან ჩვეულებრივი პროვოკატორები. თავის მხრივ დავით კაცარავა ანტისაოკუპაციო მოძრაობის ლიდერი უკვე გამოეხმაურა მართველი პარტიის თავმჯდომარეს მთავარი არხის ეთერში. დავით კაცარავა მოუწოდებს ირაკლი კობახიძეს, რომელიც ერთხელაც არ არის საოკუპაციო ხასთან ნამყოფი, ჩამოვიდეს გამყოფ ხასთან, რომელიმე სოფელში შეხვდეს ადგილობრივ მოსახლეობას და გაეცნოს მათ მდგომარეობას, ნახოს საკუთარი თვალით ის უკანონო სამუშაოები, რომელსაც ახორციელებენ საოკუპაციო რეჟიმის წარმომადგენლები. თუმცა დავით კაცარავას ამის იმედი არ აქვს, რომ კობახიძე გაბედავს და ჩამოვა გამყოფ ხასთან მდებარე რომელიმე სოფელში. კაცარავა ასევე ხაზგასმით ამბობს იმას, რომ მის მიერ გავრცელებულ ყველა ინფორმაციას ემყარება კონკრეტული ფოტო და ვიდეო მტკიცებულებები, რომელსაც ის ყოველდღიურად ავრცელებს. ურჩევ, რომ ჩამოვიდეს ერთხელ მაინც ოკუპაციის ხასთან და შეხედოს რეალურ სიტუაციას, რა ხდება აი ამ სოფლებში, იმ სოფლებში, რომლებიც ოკუპაციის ხასთან მდებარეობენ, დაელაპარაკოს იმ მოსახლეობას, გაიზიაროს მათი ვარამი, მათი ჭირვარამი, რაც ხდება აქ, გაიზიაროს ის რისკები, რა რისკების ქვეშ ცხოვრობენ ეს ადამიანები. ყოველ დღე შესაძლებელი არის ამ ადამიანების გატაცება, წამება და მოკვლა. ჩვენ პასუხისგებლიანი სამოქალაქო აქტივისტები ვართ და ყველა ჩვენი განცხადება ემსახურება ეროვნული ინტერესების დაცვას. ხოლო კობახიძის განცხადება, რომელიც აი ესე ზოგადად ლაპარაკობს და უბრალოდ ისვრის რაღაცა ბრალდებებს, ეს არის უპასუხისგებლო ადამიანის განცხადება, რომელსაც ცალფეხზე კიდია უსაფრთხოება თავისი მოქალაქეები და რომელიც მხოლოდ და მხოლოდ ოკუპანტების წისქვილზე ასხავს წყალს. და მაშინ, როდესაც ხელისუფლება ვერ ბედავს ოკუპანტის კრიტიკას და თავს ესხმის სამოქალაქო აქტივისტებს, შეერაღებული ფორმიანები კვლავ აგრძელებენ საკუთარი გეგმის სისრულეში მოყვანას საოკუპაციო ხასთან მდებარე სოფლებში. დღეს ისინი გამოჩნდნენ ცენტრალური საავტომობილო მაგისტრალიდან რამდენიმე ასეულ მეტრში, მაგალითად ხურვალეთის მიმდებარე ტერიტორიაზე ოკუპირებულ ორჭოსანთან, სადაც უკვე დაასრულეს სამხედრო ინფრასტრუქტურის განახლება. გარდა ამისა, საოკუპაციო რეჟიმის წარმომადგენლებმა სანგრები გათხარეს სოფელ საკორინთლოს მიმდებარედ მათ მიერ რამდენიმე წლის წინ აშენებულ საგუშაგოსთან, რომლის განახლებაც მოხდა. ასევე ამ ფაქტთან დაკავშირებით სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურმა ამოქმედა ევროკავშირის ცხელიხაზი და საქმის კურსში ჩააყენა ჟენევის დისკუსიების თანათავმჯდომარეები. მადლობა, გიორგი ახალკაცი საუბრობდა პირდაპირ ეთერში.
Da imponze roțam, țoțavi anexia grzel de bahele supleba isev rusul ocupația stă în șemrige blur politica sirces. Snobil hlebarom goris meri ocupan de bismer mocluli tamas ginturis dacza lui stres ruse ci ceavi da dat zaule bastaestro. Opoziția la doh ince gașulis gadat gomasit hostavat goris tuit martuali organos hândzvaneligi. Saciro dartulis sakit se ganmarte biscakete basis dres mtavaris cameris timp irulat gamocinda magram kitweb ze pasuhis kacemas tavia arita. Lada, ერთი წუთი თუ შეიძლება არ წახვიდეთ რა, რა მიზნით იმყოფებოდით რუსეთში ერთი წუთი რა. Lada, ერთი წუთი, რატო გარბი ხართ, რა მიზნით იმყოფებოდით რუსეთში? Რა ფიქრობთ მის მოსკოვში ვიზიტთან დაკავშირებით? Am probleme ara, ești cu atâta anapșomlă, ești cu atâta ocupant cu anași și atâta cu erim neri. Ara, ești cu atâta cu atâta cu atâta. Tamas Ginturis Dagdal nu este stau, ide Moscovși. Probleme ara, Meris Moscovși vizitând dacă au șirat bitcoins, kit, habat, nu Tamas. Sac mi scurși, hartut cu ei. Razi? Meri rom Rusetis Federația și Hoga da Suli, Tertmet, Noembers. Anu, da, sturdeba, uke, sazuris, coeta, sahmele, to sazuari, gada, coeta, tertmeci, de sameci, da, brunda, urșabat, șebulebat, coeta, da, tertmeci. Camart, rebuliaris, ocupant, coeta, naši viziti, meris, coeta, raspicropt. Coeta, sahuidorit, batonot, hamas, moscovši. Goris Merma, pasuhism kebloba ver gaiazra da jer kide ver mihuda romeli khalakis meria, es is khalakia romeli 2008 წლის ომის დროს იბომბებოდა და სამწუხაროდ kide vis aris rom zustat okupantebis mier moqluli Tamas Ginturis dakrzalvis dges i gaemgzavra okupant kveqanashi dabadebis dgeze samkhiarulot da me ufikrop rom an tsiteli khazebi gadakveta shesabamisat is valdebulia Tamas kide tavmoqareoba da mokhalakheobri ვალდებულება შერჩა გადადგეს დაკავებული თანამდებობიდან. Tamas Ginturis გასვენების დღეს ოკუპირებული რეგიონის ქალაქის მერი რომ მოსკოვში წავა ვიზიტით, ეს ერთის მხრივ არის შეურაცხყოფა თითოეული ქართველის, თითოეული დაღუპული გმირის და მეორე, ლადო ხინჩეგაშვილმა ამით დაამტკიცა რომ არის რუსი და რუსული კრიმინალური დაჯგუფების წევრი. Ამის შემდეგ მან უნდა აიღოს პოლიტიკური პასუხისგებლობა და სასწრაფოდ გადადგეს თანამდებობიდან. Partia Lelom anti-rusului strategiei 9 puncte ani gegma gaasajaroa. Savizo regulaciis da tseba da mitsis kakitvis shezgudva rusetis mokhalakhebistvis okupant kveqanastan pirdapiri prenebisa da rusuli kompaniebistvis sakhmtsipo tenderebshi monatsileobis akrzalva. Esi dziritadi sakitkhebia rasats Lelos mier shemushavebuli gegma moitsavs. 9 puncte ani gegmas opozitsiuri partia khval parlamentshi da registrirebs samokmedo gegmis mizani kveqanashi rusetis mokhalakhebis ukontrolo shemodinebis shecherba kartveli khalkhis uplebebis datsa da ცხოვრების ხარისხის გაუმჯობესება. Ლელო აცხადებს 9 პუნქტიან გეგმას, რათა წამოიწყოს ჩვენი ქვეყნის უკან დაბრუნების პროცესი. საქართველოში რუსეთისა და რუსეთის გავლენის დასრულების მიზნით. საქართველოს დაცვის აქტი მოიცავს 9 მთავარ ნაბიჯს. ევროკავშირის სანქციებთან სრულად შეერთება. სავიზო რეგულაციის დაწესება რუსეთის მოქალაქეებისთვის. საქართველო ერთადერთი ოკუპირებული ქვეყანაა მსოფლიოში, სადაც ოკუპანტები პრაქტიკულად იგივე უფლებებით სარგებლობენ, რითაც ჩვენი მოქალაქეები. Რუსული კომპანიებისთვის სახელმწიფო ტენდერებში მონაწილეობის აკრძალვა. ქართველი გადასახადის გადამხდელების მიერ გადახდილი ფული არ უნდა აღმოჩნდეს რუსების ჯიბეში. ჩვენ ვითხოვთ რუსეთის ფედერაციასთან პირდაპირი ფრენების აკრძალვას, რადგან ეს ფრენები ემსახურება რუსეთის მოქალაქეების კომფორტს და არანაირი კავშირი არ აქვს საქართველოს მოქალაქეების კეთილდღეობასთან. Აიგძალოს რუსული პროპაგანდისტული სატელევიზიო არხების უკონტროლოდ მაუწყებლობა საქართველოში. Აიგძალოს რუსული ფონდების საქმიანობა საქართველოში, რომლებიც კრემლის საოკუპაციო პოლიტიკას ემსახურებიან. Მიმართავს თუ არა მიხელ სააკაშვილი შეწყალებისთვის სალომეს ურაბიშვილს. ქალბატონ სალომეს შეუძლია ერთი ხელის მოწერით აღადგინოს პოლიტიკური ბალანსი საქართველოში და დაუბრუნოს ჩემს შვილებს მამა, განაცხადა მესამე პრეზიდენტმა დღეს საკუთარ სასამართლო პროცესზე. სააკაშვილს პირდაპირ არ მიუმართავს სალომეს ურაბიშვილისთვის შეწყალების თაობაზე, თუმცა აღნიშნა, რომ პრეზიდენტს აქვს შესაბამისი ბერკეტი და გამბედაობაც იმისთვის, რომ ქმედითი ნაბიჯები გადადგას ამ მიმართულებით. Როგორია მიხელ სააკაშვილის გზავნილების სასამართლო პროცესიდან, სადაც ის დღეს დისტანციურად
კლინიკა ვივა მედიდან ჩაერთო ზურა პეტროსიანი გვერდება თემის დეტალებით პირდაპირ ეთერში. ნათი, დღეს იყო პირველი შემთხვევა, როდესაც მესამე პრეზიდენტმა მიმართა სალომე ზურაბიშვილს შეწყალების მოთხოვნით. ეს არ იყო პირდაპირი თხოვნა, თუმცა მიანიშნა ერთგვარად მიხელ სააკაშვილმა, რომ სწორედ სალომე ზურაბიშვილს გააჩნია ეს ბერკეტი, რომელიც უპირველეს ყოვლისა ჩვენი ქვეყნის მომავალს წაადგება. სალომე ზურაბიშვილს გონია, რომ გალიიდან შესაძლებელია წინასაარჩევნო კამპანიის წარმოება, თქვა მიხელ სააკაშვილმა, თუმცა ეს არის შეუძლებელი და აქვე მიხელ სააკაშვილმა შეახსენა საქართველოს მეხუთე პრეზიდენტს, რომ მასაც სავარაუდოდ ქართული ოცნება იმავე ბედს უმზადებს, როგორ ბედიც გაიზიარა მიხელ სააკაშვილმა. იმ შემთხვევაში თუ არ გადადგამს ის შესაბამის ნაბიჯს, ამის ერთგვარ წინაპირობას მიხელ სააკაშვილი უკვე ხედავს, მათ შორის იმ იმპიჩმენტში, რომელსაც მიხელ სააკაშვილმა უკანონო დაარქვა, და ყველა იმ ნაბიჯში, რომელთაც ცდილობს ახლა ქართული ოცნება, რომ მოახდინოს სალომე ზურაბიშვილის დისკრედიტაცია. ზურაბიშვილის გზავნილებიც არის მიხელ სააკაშვილისთვის დღეს მისაღები. მან მათ შორის მოიწონა ის აქცენტები, რომელიც დასვა საქართველოს პრეზიდენტმა ფრანგულ გამოცემა ლემონთან ვრცელ ინტერვიუში, და მისი თქმით, აი ეს გზავნილები ქართულ რეალობაში, ქართულ პოლიტიკურ რეალობაში ახლა არის ძალიან მნიშვნელოვანი. კიდევ ერთი გზავნილი, რაც გავიგეთ, უფრო სწორად ალბათ ვარაუდი ან წყაროზე დაყრდნობილი ინფორმაცია, რაც გაჟღერდა დღეს სასამართლო დარბაზში მიხელ სააკაშვილის მხრიდან, ეს არის ის, თუ ვის შეიძლება ამზადებდეს ქართული ოცნება სალომე ზურაბიშვილის ადგილას, და დასახელდა კახი კალაძის, თბილისის უკაცრავად თეაწულუკიანის სახელი და გვარი კულტურის მინისტრის, რაც შეეხება პრემიერ-მინისტრობის სავარაუდო კანდიდატად, რომელიც შეიძლება დაასახელოს ქართულმა ოცნებამ, მიხელ სააკაშვილმა დაასახელა კახი კალაძე. სწორი აქცენტები გააკეთა გაზეთ ლომონდის მისებულ ინტერვიუში, ეს არის სოფლიოს ერთ-ერთი სამყარო გაზეთი. აბსურდო სწორი აქცენტები იყო რუსულ ოლიგარქიაზე, საბოტო სალომეს შეული ერთი ხელის მოწერით დაუბრუნოს ჩემს შვილებს მამა, ვერაცნაური აღადგინოს პოლიტიკური ბალანსი საქართველოში. ეხლა საბოტო სალომე ამოსულს მიხელ სააკაშვილი იქიდან აწარმოებს საარჩევნო კამპანიას, მეტად ქალბატონი სალომე ორივე სწავლობდა კოლუმბიის უნივერსიტეტში. არ ამბობენ, რომ კოლუმბიის უნივერსიტეტში ქალბატონ სალომეს სულ ვინმეს ესწავლებინა, რომ საარჩევნო კამპანიის წარმოების ერთ-ერთ ფორმ არსებობს გალიიდან საარჩევნო კამპანიის წარმოება. მათ ერთი სული აქვს, როცა თქვენ აღარ ხართ პრეზიდენტი, მათ უნდა მომზადებული ყავთ ერთ ცოლუკიანი პრეზიდენტობაზე, თქვენ გემუქრებიან პატიმრობით, როდესაც გაუჩნდება გარჩევებამდე უკვე ამზადებენ უკვე კალაძის პრემიერად. დღეს მიხელ სააკაშვილის გზავნილები შეეხებოდა მათ შორის ერთიანობის მნიშვნელობასაც, და არაერთხელ გაჟღერდა ვარდების რევოლუციის 20 წლისთავის თარიღიც, და ამ თარიღს მიხელ სააკაშვილი მიიჩნევს ერთ-ერთ ყველაზე მნიშვნელოვან საქართველოს უახლეს ისტორიაში, და ახლაც პრეზიდენტმა თქვა, რომ უნდა გაიმეოროს ქართულმა ხალხმა ეს ისტორია, რომელმაც რეალურად ქვეყანა დააბრუნა ევროპული განვითარების რელსებზე. დღეს თბილისის საქალაქო სასამართლოში ორი პროცესი წარიმართა, ეს არის ეგრეთ წოდებული პიჯაკი საქმე და მეორე 7 ნოემბრის საქმე, და მიხელ სააკაშვილს ამ შემთხვევაში ორჯერ მოეცა შესაძლებლობა, რომ მიემართა როგორც სასამართლოსთვის, ასევე ქართული საზოგადოებისთვის. მადლობა, ზურა პეტროსიანი საუბრობდა მიხელ სააკაშვილის გზავნილების შესახებ. ერთიანი ნაციონალური მოძრაობა არჩევნებისთვის ემზადება. მომდევნო არჩევნებისთვის პრემიერ-მინისტრის კანდიდატობა მიხელ სააკაშვილის პარტიის რამდენიმე ლიდერმა შესთავაზა. მესამე პრეზიდენტის შეთავაზებაზე კონკრეტულ პასუხს ჯერ არ ამბობს. საკუთარ სასამართლო პროცესზე სააკაშვილმა დღეს განაცხადა, რომ ამაზე საუბარი ჯერ ადრეა. დაპატიმრებულმა პრეზიდენტმა ისაუბრა პოლიტიკურ პროცესებზე, მათ შორის ნაციონალურ მოძრაობაში არსებულ განხეთქილებაზეც, და მისი ინიციატივით ერთობის მანიფესტი ეს პრეზენტაცია დაანონსა. პარტიის წევრები მანიფესტს 23 ნოემბერს ვარდების რევოლუციის 20 წლისთავის ღონისძიებაზე მოაწერენ ხელს, ხოლო ის, ვინც ერთობის შეთანხმებას ხელს არ მოაწერს, პარტიის რიგებს დატოვებს. მე ვიღებ შემთხვევაზე პოლიტიკურ პასუხისმგებლობას. ჯერ ერთი, ყველა ჩვენი გამოცდილი მებრძოლი და ძალიან ბევრი ესე დასახურებული ადამიანები, თუნდაც გარკვეული აღმოჩნდა პოლიტიკურ საბჭოს, დაბრუნდეს პოლიტიკურ. მე ვიღებ შემთხვევაზე პოლიტიკურ საბჭოს კოორდინაციას, მე ვიღებ შემთხვევაზე ხელმძღვანელობას, როგორც ისმო და ხშირად, რომ საქართველოს პრემიერ-მინისტრს დავასახელებ, პრემიერ-მინისტრს დასახელება ჯერ არის ძალიან ადვილად შემომეგობრებო, ეს ბევრ ფაქტორზეა დამოკიდებული, უნდა მრავალი თვე შევხედოთ რამდენიმე თვე სიტუაციას, რა თქმა უნდა ვიპოვოთ ოპტიმალური კანდიდატი მაქსიმალურ ფედერალურ კოდერების სტატუსის მისაღები, მეტად ჩვენ მიდიოდ გასამარჯვებლად და არა საპატიო მეორე ადგილისთვის. და რაც თავარია,
საარჩევნო სიები უნდა შეგდეს არა ფილაცის კანდიდატი, არამედ ქვემოდან ზემოთ პარტიის ყველა წევრი უნდა მისცეს ხმა საარჩევნო სიაში ყოფ ადამიანებს და ხა როდესაც იძახია არაფორმალურ მმართველობაზე თუ მე არაფორმალურად ვერავინ ვერ მართავ. პრეზიდენტ სააკაშვილის გადაწყვეტილება რომ ის თავად იქნება ჩართული ამ პროცესში, მგონია რომ ამ ადამიანებისთვის უნდა გამარტივდეს კონკრეტული პროცესი. თუ ამას შეძლებენ, რა შეეხება კონკრეტულ ერთ ადამიანზე, ვისაც ამ თვეების განმავლობაში ყვადაღებული თემა გახდა, ხო, მისი ჭირვარამი და მისი წუწუნი და რაღაცა ვერ შეგუებლობა და ნაცვლად ხალხის პრობლემებზე საუბრისა, მხოლოდ მის პრობლემებს მოთქვამს. ფაქტობრივად მისივე გადაწყვეტილებით არის გარიცხულის და გარიყულის მობრძანდეს თუ ბიძინა ივანიშვილის ძინაამდე გუნდა ბრძოლა. თუ სხვა მიზნები და ამოცანები აქვს, ის უკვე დიდი ხანია გარიცხული, რაც თქვენ გაინტერესებთ იურიდიულად გლის ბილეთი დააინტერესებს, მოგწერს, გავცემთ შესაბამის პასუხს იურიდიულად არის თუ არა წევრი. და როდესაც შენ არ აღიარებ შეცდომას, შეცდომას ვერ გამოასრულებ. როდესაც შენ მენეჯმენტი არ აღიარებ პრობლემას, ამ პრობლემას ვერ მოაგვარებ. ჩვენ წარმოადგინეთ ინიციატივა 10 დღის წინ ერთობისკენ გადადგმული ნაბიჯის სახით, რომელიც გაიზიარა უამრავმა პარტიის მხარდაჭერმა და დაადასტურეს 40,000 ხელმოწერით. ახლა მე მაინტერესებს, აპირებს ეს დღევანდელი მენეჯმენტი გაიზიაროს ის ინიციატივა და ასახოს მანიფესტში, აპირებენ ისინი რომ აღიარონ პრობლემა, რაზეც თუნდაც მიხეილ სააკაშვილი საუბრობდა, რომ მოხდა შეცდომა და ხალხი არის გარიყული, პოლიციაჭურა გარიცხეს ადამიანები. აი ამ პრობლემას აღიარებს, აი ვინმე გამოვა პარტიული მენეჯმენტიდან და იტყვის, რომ დიახ, ჩვენ შეგვეშალა, არ უნდა გაგვეყარა ეს ხალხი პოლიტიკური საბჭოდან სიებიდან, არ უნდა ამოგვეყარა. აი ამას ამბობს, არავინ არ ამბობს. მიუხედავად იმისა, რომ ევროკომისიის დათქმებში ერთ-ერთი სწორედ საარჩევნო სისტემის რეფორმირება, ქართული ოცნება არც ამომრჩევლის მიმართ გაცემული დაპირების და არც საერთაშორისო პარტნიორების მიმართ აღებული ვალდებულებების შესრულებას აპირებს და საარჩევნო ბარიერის დაწევას არ გეგმავს. ეს კი იმას ნიშნავს, რომ 2024 წელს საპარლამენტო არჩევნები 5%-იანი ბარიერით ჩატარდება, რაც იმის ალბათობას ზრდის, რომ მომდევნო მოწვევის პარლამენტში მხოლოდ 2 ან 3 პარტია იქნება წარმოდგენილი. ოპოზიციის უმრავლესობა დაბალი საარჩევნო ბარიერის მომხრე. კიდევ რას ამბობენ ხელისუფლების ოპონენტები და რას პასუხობენ დასავლელი პარტნიორების მოთხოვნებს მართველ პარტიაში? ნინო სამყურაშვილი განაგრძობს პირდაპირ ეთერში თემაზე საუბარს. დიახ, დღეს მართველი პარტიის ხელმძღვანელობამ, პარტიის თავმჯდომარემ და გენერალურმა მდივანმა გააკეთეს განცხადებები და შეიძლება ითქვას, რომ გადაჭრით თქვა მაგალითად კახიკალაძემ, რომ მხოლოდ ორი პარტია მოხდება ამ დროის მონაცემებით და კლუბების მიხედვით პარლამენტში. ეს არის ქართული ოცნება და ნაციონალური მოძრაობა და ამის შემდეგ უკვე ირაკლი კობახიძე მოუწოდა დანარჩენ პარტიებს, რომ ყველამ დროულად უნდა მოახდინოს გაერთიანება წინააღმდეგ შემთხვევაში, თუ ისინი პარლამენტში მოხვდებიან, ეს ყველაფერი ჩვენ არ უნდა დაგვრალდეს. რაც შეეხება 5%-იან ბარიერს, ირაკლი კობახიძე ამაზე ამბობს, რომ მას აქვს ერთგვარი სტაბილიზატორის ფუნქცია, როდესაც არის სრულად პროპორციული არჩევნები უნდა ჩატარდეს და ამ ვითარებაში ამ სტაბილიზატორზე უარი არავინ არ უნდა თქვას. 5%-იანი ბარიერი ასრულებს სტაბილიზატორის ფუნქციას პროპორციული საარჩევნო სისტემის პირობებში და რა თქმა უნდა ჩვენ ამ სტაბილიზატორზე არ უნდა თქვათ უარი, იმიტომ რომ დემოკრატიული პროცესების სტაბილურად განვითარება არის საესწრო მნიშვნელოვანი ჩვენი ფეხნისთვის. რაც შეეხება პოლიტიკურ კლუბებს, ისინი აკეთებენ ხოლმე ბერიტულ განცხადებებს ბარიერთან დაკავშირებით. მე მათ ურჩევდი ან იზრუნონ იმაზე, რომ ხალხი დაარწმუნონ საკუთარ ხარდაჭერაში და სადონ 5%-იანი ბარიერის გადალახვა, მაგრამ ასევე მათ ურჩევდი რას, რომ ვინც იცის და ბერმა თითქმის ყველა მიცის, რომ ვერ ახავენ ბარიერს, იზრუნონ დროზე სხვებთან გაერთიანებაზე, მერე ჩვენ არ დაგვაბრალონ, რომ დარჩებიან პარლამენტის გარეთ. 5%-იან ბარიერს მე ვფიქრობ დღევანდელი რეალობიდან გამომდინარე, ალბათ ორი კონკრეტული პარტია შეძლებს პარლამენტში შესვლას. დღევანდელი კვლევებით იმ განწყობებით, რაც არის საზოგადოებაში, ეს იკვეთება და ეს ჩანს, რომ ორადორ პარტიას აქვს შესაძლებლობა ბარიერის გადალახვის. სხვას არანაირი შესაძლებლობა და არანაირი მხარდაჭერა არ აქვს. ბოლოდი ხმაფუტი. თავშევიკავებ და
Cartul Otsnebas, dreps, mismă, opilmetana gundeleba, mimertes, Gheorghe Gaharias partia, Mouts, odeps, martul partias, rom, barieri, chiar dacios, aramedacios, da, metiți ca etos istoriul maximum, zeta, șuit procentiani barieri, ho, anuamit, Gheorghe Gaharias partia, hasus, am simas, rom, copili premieri partia, zarek, nebara, n-ai problema, rom, șuit procentiani barieri, gata, la hozrace, ha, bedanar, ce partie, eps, dreps, si ne-ați cadat, ne-am esteris, bidina Ivani Șulistus, Erdogan, imis sapuzueli, șuit procentiani barieri, rom, șeiner, ciunos, Store da mit zala upleva da store da mit omiku. Axla kartul mautsneba gadats qvatileba da gajiutda da artseus barieres, magram isni atskhadebero mushaoba mimartulebit unda gagrdzeldas da kartuli otsneba unda gaxdes izulebuli rom patara partiebsats sheezlot sakanondeblo organoshi mokhvedra da barieri dacion mat. Ivanishvili axla tvis rom mistvis sauketeso gza khelisuplebashi darchenistvis aris 5%-iani barieris shenarchuneba. Am motsemulobashi bunebrivia opozitsiurma partiebma unda ketil maksimalurat ketilgoni vrulat gadaqviton tsina saarchevno sakitkhebi da gaertiandnen imistvis rom opozitsiuri khmebi ar daikargos. Tsored am miznit gavertiandit chven mikhovt imisa ro chven barieris sakitqi ar gvidgas partiulat, magram imistvis rom Ați șoris magaliti migueța, da, zogadate, sinergiuli, mozraoba, copili, cu asta, cu opozițiur, plangze, izarceuani, romosați opoziția, aketeps, amitam gavertia, dicuan, Gheorghe Vașadze, strategia, ahmașene, beltan, da, imedic, oxrom, spa partie, bits, gavertia, debian, zaliam, niște oameni, orot, cu partie, bze, apte, urat, am putut, rom, barieri, da, ce uliho, barieri, sta ceva, ar nișnaus, concretul, odhod, parlament, și șemus, barieri, sta ceva, nișnaus, imasrom, prodosaluri, coaliție, gacile, bitu, prumzlauri, kneba, cartul, jos, ne-bis, pirobevši. Amitam, picroprom, cartul, jos, ne-bis, hridan, rai, mesahis, Tocat dat mă bazez asupra sacartulos democratiei, sta arab, tocat opoziției, sta sacartulos europoli mamaulist, sta imitator barieri sacetri, cel care i-a vihat, Charles Michelis documenti, an zogadat polarizații, sta zlevis, tocat ragazei tobliwi, gadat tocat ilevis mireba sacartulos sau cate sunt interese, vis, argamova, arșir deba, imitator cartulos ne basum da polarizația. Șeileba, arșir nu tana, cum zdați un kideos. Rotavis sata, imitator, ke huargon neatromartla, pluralism șeitanonda. Gara, tau și satelit de broșie, iar triunul parlamentului. Ai, halchis, halchis, halautu, halchis, halatura, ai, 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 Tunis, dar am nebisbier, tavi supălte democratul. Arcenepsi, este tamarț hleba, absoluturat, radganț, am hrisuplevas, argacinia, aravitari, socialorum, hardacea, ce nu ca creșegrit, aravitari, hardacea, partener bizgan, aravitari, hardacea, sa cutai prezent izgan, mat kremlis, garda, trez, aravin, practiculat, de damci, surze, ar ucerst hars. Și să vam izatrat, când arcenepsi, matuza e sașiși, da tabal bariere în arcenepsi, iar kideu pro sașiși. Isrom sa gadat scotilebebi aset sakitkhebze iset mishelovan tevaze rogorits aris barieris daceva unda igos gadat scotilebebi migebuli konsensusit gzit amastan dakavshirobit saubroben evrokavshirshits evrokavshiris sagareo khmedebata samsakhulis mtavari press speakeri Peter Stano netgazetan interviuši pirdapir ambobs rom autsilebelia am sakitkhze dachden partiebi ertat imsjelon da sabolo gadat scotilebebi miigon archevnebamde 1 tslit adri anu evrokavshiris mtavari motkhovna aris isrom akhla ukve politikur Partiebma, politicosebma, gadat scotilebebi imaze, daits eva tu ara barieri, zalien male unda mihon. Madloba, Nina Samkurashvili saubrob da pirdapir eterši. 2 milion larze meti Kaxa Kaladzis piradi piaristvis 2024 წლის dedakalakis biudžetis proiektit irkova rom meris piarze 60 adamiani izrunebs. Kalakis akhali biudžetis tsinasar versiaši araperia natkvami mshvil infrastrukturul proiektebze romelits dedakalaks sasicotsxlot sčirdeba. Samagerod irkova rom 10 milioni larit izrdeba meris aipebši biurokratiuli kharchebis raodenoba. Rat shekheba shtatit dasakmebul mokheleebs matianas Gaurbat, în acel timp, darabit, text meti milioane larita a gazrtili. Rogorapa se ben gazrtil birocratiul Harjeb, sacrebulos opoziționerii deputate Vidar Aspasuhoben, mat umravle sobașina, nisi soadze ganaxops, pirda pireter și saupars.
Nația Martoli Gundis oponente pe ambobenrom Tbilisi sahali bugeti arpa suhobs de dakalaki kelevis votkhovnebs da gamotsovs aramed is aris konkretulad partiuli bugeti da chinovnikebis ketildgveobistvis aris gatvalisinebuli ikidan gamomdinare rom am bugetshi shavis etrse tseria rom 16 milionit izrdeba magalitad chinovnikebis khelpasebi da araferi aris natkvami im sqvil infrastrukturul proektebze romosats kaladze ara ert tslis ganvalobashi kpirdeboda da mat choris ambobda rom Gani მიხვდებოდა ის მწვავე კოლაფსი, სატრანსპორტო კოლაფსი, რომელიც დედაქალაქშია, საუბარი არის მაგალითად ვეფხისა და მოკმის ძეგლთან დამაკავშირებელ ესტაკადაზე და ასევე მიწის ზედა მეტროს განვითარებაზე. Ჩვენ გვახსოვს, რომ დაგვირდა ლილოში მეტროს მშენებლობას, თუმცა არც წელს არ მოხდა ეს მსხვილი პროექტები დედაქალაქის ბიუჯეტში. Სამაგიეროდ გაზრდილი არის ჩინოვნიკებისთვის ანაზღაურებები და მეტიც კახიკალაძის პიარისთვის ირკვევა, რომ 2 მილიონ ლარზე მეტი დაიხარჯა და საერთო ჯამში ამ სამსახურში დასაქმდება 60-მდე ადამიანი. Რაც შეეხება მართველი გუნდის პასუხებს, ისინი ამბობენ, რომ არ იზრდება ადმინისტრაციული ხარჯები, მხოლოდ და მხოლოდ იზრდება ხელფასები და ეს კანონის შესაბამისად ხდება. Ბიუჯეტის არსებული რედაქცია ფაქტიურად არაფრით განსხვავდება წლევანდელი წლის ბიუჯეტისგან. Ეს არის არა თბილისელების ინტერესის ბიუჯეტი, არამედ რუსეთის სამსახურში მყოფი ხელისუფლების ბიუჯეტი, რომელიც ძირითადად მუშაობს იმაზე, რომ საკუთარი პარტიული და კორუფციული საჭიროებები დააფინანსოს. Ამ ხალხს უნდათ უბრალოდ თანანდებობაზე ტივტივი და კალაძის მთავარი ამოცანა არის არა ამბიციური ბიუჯეტის წარდგენა, არამედ ჩვენი ქალაქის აოხრების ხარჯზე საკუთარი პირადი კეთილდღეობის გაზრდა. საერთოდ ვერ პასუხობს ეს ბიუჯეტი ვერც თბილისის და ვერც თბილისელების გამოწვევებს და პრობლემებს. Ამ შემთხვევაში არც ერთი ამბიციური მეგაპროექტი, რომელმაც შეიძლება მოაგვაროს დღეს დედაქალაქში არსებული პრობლემები საცობის, დასუფთავების, ეკოლოგიის, სოციალური უზრუნველყოფის თვალსაზრისით, ვერც ერთ მსგავს მეგაპროექტს ამ ბიუჯეტში ვერ შეხვდებით. Სამწუხაროდ ერთადერთი რაც იზრდება ამ ბიუჯეტით არის ეს არის ჩინოვნიკების ხელფასები ამ შემთხვევაში, ადმინისტრაციული ხარჯები, პიარის ხარჯები, სხვა ყველაფერი რჩება უცვლელი და შემცირებული ვარიანტითაც კი არ წარმოდგენილი. დღესდღეობით დედაქალაქში მიდის საკმაოდ მსხვილი ინფრასტრუქტურული პროექტები, რომელმაც გარკვეული პერიოდი მოითხოვა სამუშაოების შესრულების თვალსაზრისით. Კიდევ ეხლა დამატებით საცობების შექმნა, ახალი პროექტების დაწყება ამ ეტაპისთვის ჯერჯერობით არ არის გადაწყვეტილი, გარდამავალი პროექტები მიმდინარეობს. ხელფასების ნაწილში გვაქვს ზრდა, რომელიც კანონმდებლობით გათვალისწინებული იმ 10%-იანი ზრდის პირდაპირ პროპორციულია. ჩემი აზრით, ოპოზიციას ამ თემასთან დაკავშირებით უფრო სპეკულაციები აქვს ვიდრე რეალური არგუმენტები, იმიტომ რომ ეს არის ციფრები. ცალსახად შეგვიძლია თქვა, რომ წარმომადგენლობით და აღმასრულებელი ორგანოების ხარჯები 2024 წლის ბიუჯეტში არ იზრდება. Თბილისის ბიუჯეტმა თითქმის კომისია საკრებულოში უკვე გაიარა. Დღეს გამართა თბილისის საკრებულოში კომისიის ბოლოს ხდომა, ხოლო უკვე საკრებულოს ხდომაზე ბიუჯეტი წარსდგება და ამის შემდგომ უკვე გადაეგზავნება მერია საბოლოოდ დასამტკიცებლად. საერთო ჯამში 1.7 მილიარდი ლარით განისაზღვრა ბიუჯეტი და ექსპერტებს აქვთ მოთხოვნა, რომ კვლავ გაიზრდება ამ ბიუჯეტის რაოდენობა. Მადლობა, ნანი სისოძე საუბრობდა პირდაპირ ეთერში. Კულტურის სამინისტროს პროფკავშირები ხელისუფლებას მიმართავენ და მოითხოვენ შეჩერდეს წულუკიანის რეპრესიები კულტურის სამინისტროში და უწყებაში სისტემური რეფორმები გატარდეს. პროფკავშირების წარმომადგენლები ამბობენ, რომ თეა წულუკიანის რეპრესიები საფრთხეს უქმნის კულტურის სფეროს და ამიტომ ისინი სახელოვნებო სფეროს გადასარჩენად ბრძოლას არ შეწყვეტენ. საქართველოს მეცნიერების განათლების და კულტურის პროფკავშირმა გააკეთა განცხადება, რომელსაც 250 ხელმომწერი ყავს და მზარდია ხელმომწერთა რაოდენობა და მოუწოდებს საზოგადოებას, თუ ეთანხმებიან, მოაწერონ ხელი. ამ წერილის მიზანია, რომ საზოგადოებას და ხელისუფლებას ჩვენი პოზიცია დაუფიქსიროს, რომელიც სასახად ეწინააღმდეგება და გმობს თეატრულოგიანის მიერ წარმოებულ ეგრეთ წოდებულ კულტურის პოლიტიკას, იმიტომ რომ ეს კულტურის პოლიტიკის გარდა ყველაფერია. და ამ წერილით ჩვენ კიდევ ერთხელ ხაზს უსვამთ, რომ უკან დახევას არ ვაპირებთ და ბოლომდე ვიბრძოლებთ იმისთვის, რომ ეს პოლიტიკა შეჩერდეს და ჯანსაღი პოლიტიკას და ჯანსაღ პოლიტიკას დაედოს საფუძველი ამ მიმართულებით.
Sahiob Costa Sanikidze, Tavdam Smels, Brali Daum Zim, Da Gheorghe Gualesian Sanikidze, Ganzra Kulelobis, Mstelubas, Damam Zim, Belgare, Moebepșie, Davebian. Sasamartlo, dacă au bulistui Sahkot, Honistie, Bishepard, de baze Savara, Udot, Hvalim, Sčelep, Sajrelim, Sahiob, Bishan, Tolobis, Komare, Obaki, Androistui, Stabiluri, Adam, Misi, Cacle, Saptre, Aharem, Ukreba, Tumca, Isev, Klinika, și Ekime, Bismetul, Ureobis, Koeșceba. Sahiob, Sakutar, Sahši, Civi, Iarahit, Tajres, Mas Mutsli, Sareši, Hutič, Rilobax, Mirenebuli. Gushin Costam Gaiguiza, reanimația și Cargataris, Chanfelataris, Rastavaria, Saubrops, Magram, am temat ziari cu Saubare, ce s-a bamisat, arțime, vici, zustați, matlero, pitrat, la condat comunicația. Erial Auda, Arawinar Auda, Costa, Ucargesi, Ucatilesi Pironeba, ce s-a bamisat, trebuie să arauda, Magram. Arvicit, simahlero, ghidhat, ustat, mahla, arvicit, aravin, rai, omotiv, esahel, dagoari, aravi, sarapis, argoiu, neva. Temirlan Machalikashvili sakmeze gamozeba dauqovnebli unda ganakhldes. Asetia adamianis uplebata evropuli sasamartlos gadatsqvedileba. Organizatsia Socialuri Samartlianobis Tsentri sakmeze specialuri sagamozebo samsakhulisgan evropuli sasamartlos gadatsqvedilebis jerovan aghsrulebas da eromnul doneze sakmis gamozebis dauqovnebli ganakhlebas moitkhovs. Chevdivat akhal fazashi Temirlan Machalikashvili sitsxes khalqopis sakmeze rotsa amtavroba Europul s-a sabătlos care a de bishemde, când a tăiat os sacmeze, xala xali gamozieva, tăi sarisis, ala zemnișnalovani mecanismi, romeli tam sacmeze, dar golul plebis aghet genis, șase zlobas moctems, atcontvis argataris nobili rom, orieta sodze samit lis hramet ianuars, Strasburg s-a sabătlos mi rogadă tot le ba machalik așuli sacmeze, mandat ginda, dat gina zireuli, da fundamenturi harvezebi, efect ianic gamozie Bisnat Ilshi, Mihota Dimisarom. Colonelii Sapuzoli Arsebops, Camuzebis, Helahlachat Arabis, Sakamuzebos, Samsahurmetalien, Puntovani, Pasuhi Gakuta, Pat Pormalul Adart Quest, Uari, Sakmus Camuzebaze, Tumsakui Pasuhas Romi, Sinimom Devno, Exitus Camalul Bashikavlion, Consultație, Ministra Comitetan, Adam Holdam Holdam, Mishemdek, Katezboten, Rasahis, Rasahis, Kundaus Romi, Ongatezbot, Lovis Axuleba. Mikocin Romeis, Kanmert, Evaris, Talien, Problemuri. Gamozieba, unda chatardes, unda gamoidios, rogors da, ales Europis sasamartlom, da, unda iknas, esakme, șesta ulda gamoziebul, da, ulda pasuri, unda ikos, gafemul, čemtusa, sazogadoibisla, tuista, imkola da interesul pirstan. Șavzgoși, turculi saturi, togemi ceai zira, Reuters, snobit gemze, echipaj, stormetic, evrim, opebo damagram, samzebro, operație, bi, oameni dobis gamo, verdar teba. Turketi și nagan sakmeta ministri ați hadepsrom, samasolo, honistie, bebi, amindis gaum, jobe se bistana, vetai teba. Rusătii și nagan sakmeta sa ministrom Zebnilta Sia și Șeihuana Ucraineli Momherali Jamala. Misiunea amdului Sahelia Susana Jamaldinova, monacemta baza și mitite buliarom Susana Jamaldinova, Rusătii Sishli Samarhlis Codexis Muhlit Izebneba. Muhli, da concrete buliară, lista mu de velicamoțema media zona, da Kremlin smier controli repulisa agento, tasi țeren rom, Jamala zbralat, rusului armii și saheb albi informații scarțeleba, edeba. Mamit Irimeli, tatari holo dedit somehe Jamala, muzicaluri concursis Eurovizis kamarchebulia. Muzicaluri